telekompanija IMEDI. The Prime Show studija Carmovit Gent. გადაცემის პარტნიორია ლისი ტოპოგრაფი. ახალი ჯანსაღი საცხოვრებელი გარემო ყველაზე ახლოს ტბასთან. სალამი ბატონო ირაკლი. გასალმებით. ჩემთვის დიდი პატივია თქვენი სტუმრობა ამ ფორმატში, ამ გადაცემაში. დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო ფორმატია და მიხარია რომ აქვს საშუალება თქვენთან ერთად ყო დღეს. დავიწყოთ მაშინ. სემით. მყარი ნერვები გაქვთ ხო? ხო, ნუ ეს რაჭველი ვარ და რაჭველებს ახასიათებთ რომ გვიანბრაზდებიან. არა თუ გაბრაზდნენ, იციან კარგი გაბრაზება. არა ესე ზოგადად მშვიდი ვარ, კი. თითქოს მორიდებული ხართ. ზოგადად კი, მე კიდევ უფრო მორიდებული ვიყავი წლების წინ. რაში გამოიხატება? ტიპაჟი ეგეთი ვარ, მორიდებული. მაგალითად მე რო ავიღოთ იგივე დეპუტატები, შედარებით ასაკოვანი დეპუტატები, ძალიან ბევრი ჩემი ასაკის დეპუტატი მათ ესაუბრება შენობით. ხა. ჩემი რაღაცნაირ სტილი ეს არ არის. ჩაკეტილი ხوار ხართ. რაღაც დოზე შეიძლება, კი. ანუ არა ვარ ისეთი გახსნილი, როგორც ბევრი მინახავს. ანუ რაღაც დოზე თავად კი. რამდენი სასარგებლოა? მე უფრო გახსნილი ადამიანები მიყვარს, რო გითხრათ, საურთიერთობოდ. უფრო მეტად ბევრად გახსნილი ვარ პირად ურთიერთობებში. საჯარო სივრცეში მაინც და მაინც გახსნა არ მეყარს. ანუ ეს განსხვავება ნამდვილად არის. ყველაზე მეტად რაზე გეცინებათ ხოლმე? რა ვიცი, ყველაფერზე, ანეკდოტები, ხუმრობები. კი, ზოგადად საჯარო და არ მეყარს სხვადასხვაშორის. გამოდან. სიცილია მეყარს საჯაროდ, მაგრამ პირად ურთიერთობებში დირექტ. ძალიან ერთ-ერთი რაც ემონებას ანიჭებს ადამიანს, ეს არის ყველაზე იუმორი და სიცილი და ასეთ გარემოში ხופნა მეგობრებთან და ახლობლებთან. თუმცა უცნაურია, იმიტომ რომ ჩემთვის ჯერ არავის არ უთქოს, რომ საჯაროდ არ მიყვარს სიცილი. რატო? არ ვიცი, აი ესეა. სიარო საჯაროდ თითქოს რაღაცა ტრადიციაა. ა ოჯახისეული პარლამენტში мама იყო თავმჯდომარის მოადგილე, შვილი თავმჯდომარე და უკვე თითქოს რაღაცა ესეთი ტრადიცია და ესტაფეტა არის კობახიზეების. თუ გიფიქრიათ იმის შესახებ, რომ როდესმე თქვენი რომელიმე შვილიც პარლამენტის თავმჯდომარის პოზიციაზე შეიძლება აღმოჩნდეს. ან თუ უსურვებთ, ეს უფრო საინტერესოა. მე არ მოახდენდი გავლენას არც ერთ შემთხვევაში 13 სამმართველოს შვილის არჩევანზე, თუ იქნება მათი გადაწყვეტილება, ან 13-ის შვილების გადაწყვეტილება, ეს რა თქმა უნდა მათი არჩევანია, მაგრამ მე თვითონ არ ვისურვებდი მათ არჩევანზე გავლენის მოხდენას. რაღაც მომენტი იყო უფროსი ბავშვი ამბობდა რაღაც მომენტში, რომ უნდა და პოლიტიკოსობა, თუმცა შემდეგ მალე გადაიფიქრა და ახლა მის სურვილია რომ ბიზნესმენი აი გახდეს. ესეთი რაღაც მეთქა რომ ჭაღარა გაგიჩინეს და 5000 ლარი გაქხელფასით. ამ თუ გადაიფიქრე, პრაგმატულად მივდგა ამ საკითხს. თქვენი პირველი გამოჩენა პოლიტიკურ ასპარესზე. თითქოს აი რაღაცა უცნაური წარდგენა იყო, პრაქტიკულად ისეთი, რომელიც აქამდე არ ყოფილა, იმიტომ რომ როდესაც ადამიანები შემოდიან პარტიაში, ეს რაღაც ხმაურის გარეშეა ხოლმე. მაგრამ თქვენზე სპეციალურად ესეთი ბრიფინგი მოიწყო, პრესკონფერენცია იყო, წარგადგინათ პარტიის ინდროიდელმა თავმჯდომარემ ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა და იქვე გაჩნდა განცდა, რომ ამ ადამიანს გარდა იმისა, რომ ჩანს, რომ ბევრი რამ აქვს ცოდნის და განათლების კუთხით გამოვლილი, არის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული კონსტიტუციონალისტი ყველაფერთან ერთად, მაგრამ ასევე აქვს ძალიან დიდი პოლიტიკური მომავალი. დაგინახათ და რაღაცა აქცენტი, რაღაცა არა, ძალიან მნიშვნელოვანი აქცენტი გააკეთა თქვენზე. როგორ მოხდა თქვენი გაცნობა? მე ვიყავ ჩართული 2012 წელს
процесებში. ახან მაშინ ვიყავი უბრალოდ ერთ-ერთი კონსულტანტივით, როცა საარჩევნო პროგრამა იწერებოდა და მაშინ მახსოვს პრეზენტაცია გავაკეთე და ვატრი ბიზნეს ესრებოდა ამ ღონისძიებას. და მაშინ მახსოვს რომ ჩემი CV მოითხოვა და იტოვა. თუმცა იმის მერე დიდი დრო გავიდა. ანუ 2014 წლის ბოლომდე აღარ მქონია მე არანაირი შეხება. და ამის შემდეგ მივიღე ეს წინადადება აღმასრულებელი მდივნის თანამდებობის დაკავებასთან დაკავშირებით. გაგიგვიდეთ? რაც ხო, გასაკვირი შეიძლება იყო იმ კუთხით, რომ მანამდე ესეთი პირდაპირი პოლიტიკური გამოცდილება არ ქონდა, ანუ ვიყავი ყოველთვის დაინტერესებული და ჩართული გარკვეულ პროცესებში, მაგრამ პირდაპირ, რასაც ქვია პოლიტიკაში, მეტად ეს მაღალ პოზიციებზე არასდროს არ ყოფილა. და ანუ რა თქმა უნდა გამიგვირდა და გამიხარდა ეს ყველაფერი და ესე დაიწყო ჩემი შემოსვლა პოლიტიკაში 2014 წლის დეკემბერი და უკვე იანვარში დავინიშნე ოფიციალურად აღმასრულებელი მდივნის თანამდებობაზე და შემდეგ იყო ორწლიანი პერიოდი, საინტერესო პერიოდი, როცა დაკავებული ვიყავით პარტიის განვითარებით. პარტია მაშინ მოშლილი იყო, სტრუქტურები პრაქტიკულად არ არსებობდა, რეგიონული ორგანიზაციები არ არსებობდა და დავიწყეთ პარტიის გაძლიერებაზე მუშაობა. თავიდანვე იყო ძალიან კარგი გუნდი და პირველ რიგში გამოვყოფ კახიკალაძის როლს, რომელიც იყო გენერალური მდივანი მაშინ და ჩვენ პრაქტიკულად ტანდემში, ანუ ორი კაცი უძღვებოდით პარტიის განვითარების პროცესს. და მასთან მუშაობა არის ძალიან კომფორტული და ძალიან საინტერესო. და ის იმით გამოირჩეოდა მთელი პერიოდის განმავლობაში და შემდეგაც, რომ განსხვავებით ბევრი სხვა პოლიტიკოსისგან, ყოველთვის რაღაც ობიექტური კრიტერიუმებით იღებდა გადაწყვეტილებებს. ანუ არ დებდა თავის რაღაც სუბიექტური ინტერესებს, არც ერთი მიმართულებით იქნებოდა საკადრო გადაწყვეტილებები თუ სხვა ტიპის გადაწყვეტილებები და ასე დროს ძალიან კომფორტულია მუშაობა. ეს ორი წელი იყო ძალიან კომფორტული ამ კუთხით, თუმცა რთულიც იყო, იმიტომ რომ აბსოლუტურად ახალ რაღაცას შევეჭედე, მაგრამ საბოლოო ჯამში შედეგს მივახციეთ, 59% ავიღეთ იმ არჩევნებში და 150-დან 115 მანდატი ბევრს არ ჯეროდა. ერთხელ ერთ-ერთმა ლიდერმა, პარტიის ლიდერმა კითხვა დამისვა, რამდენ მანდატს ფიქრობა და მეოთხარი 100-ზე მეც ავიღეთ. შენ რეალურად ვერ აღიქვა მოვლენებსა, თუმცა მე რეაჩენა ყველაფერი, მაგრამ ეს რეალური იყო და ზუსტად ეს შედეგი. თან ამ 15-ში. ა თვითონ ერთ-ერთი ლიდერი იყო, კი. უცებ ბევრ ამბიციურ ადამიანს შორის, რომელსაც რაღაცაზე აქვს ამბიცია, თუნდაც სტატუსზე, თუნდაც პოზიციაზე, მოდის ერთი შეხედვით დაკამდე ბევრისთვის უცნობი ადამიანი, ირაკლი კობახიძე და იკავებს საკმაოდ მაღალ თანამდებობას. რამდენად გრძნობდით შიდა დაძაბულობას? ანუ პირველი შეხვედრა ეხლაც მახსოვს, პირველი პოლიტიკური შეხვედრა დაახლოებით 10 კაცი ესრებოდა ქართული ოსნებიდან ამ შეხვედრას და სრულიად უცხო ადამიანი მივედი იმ შეხვედრაზე მოულოდნელად და ყველა გაგვირებული მიყურებდა. მე თანთან აეწყო ეს ურთიერთობები, იყო რა თქმა უნდა იქაც რაღაცა ეჭვიანობა, გარკვეული დაძაბულობა და ამის გადალახვარი პოლიტიკაში ყველაზე რთული. თუმცა ნუ საბოლოო ჯამში ახერხებდი ხოლმე ამ ასე ვთქვათ ვითარებაშიც სირთულეების გადალახვას, ან პრინციპულად ახერხებდი ხოლმე ამ სირთულეების გადალახვას და საბოლოო ჯამში ძალიან მივდიოდით ხოლმე. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ამ გადაცემის პარტნიორია კრედო ბანკი, რომელიც გახლავთ ძლიერი ინოვაციური და მაღალი პასუხისგებლობის მქონე, ორიენტირებული თავიდან ბოლომდე მომხმარებელზე. გააჩნია ძალიან ბევრი უპირატესობა და ერთ-ერთი ასეთი არის მისი ონლაინ მიმართულება. თქვენ შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ, სახლიდან გაუსვლელოთ და განახორციელოთ ნებისმიერი ტიპის ოპერაცია. როკერი, გიტარისტი, სპორტული ჟურნალისტი, ლექტორი, წერალიც, პოლიტიკოსი. ვინ არის ირაკლი კობახიძე? ეგ ვერდიდა რომ შევხედოთ. იყო ბევრი საინტერესო მომენტი ჩემს ცხოვრებაში, დაწყებული ბავშვობიდან, შემდეგ გაგრძელებული უკვე სტუდენტობით, შემდეგ პროფესიული ცხოვრება და ბევრ ამას აღმოაჩენ ხოლმე ადამიანი ცხოვრებაში. ბავშვობა იყო რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო. გავიზარდე თბილისში ძალიან საინტერესო ეზოში, პავლოვის ქუჩასა და გამანდელ აზბეკის გამზირზე. იყო ძალიან დიდი ეზო, ძალიან ბევრი ბავშვები და დღემდე გულიმწყდება იმაზე, რომ მოგვიწია იმ სახლიდან გადასვლა. დაახლოებით 10 წლის
ასაკში აი ბავშვობის საუკეთესო მოგონებები იმეზოს უკავშირდება. შემდეგ იყო აი რა გახსენდებათ ყველაზე მეტად? ძალიან კარგი გარემო იყო. სიმშვიდე მახსენდება იმ პერიოდიდან, მას კომუნისტების დრო იყო. რა თქმა უნდა, უამრავი მინუსი ჰქონდა იმ დროს, მაგრამ ერთი რაც იყო კარგი, ეს იყო სიმშვიდე და ბევრი სიყვარული ადამიანებს შორის. თუმცა მე კაიხმაურიც იყო 90-იანებში. ხო, 90-იანებში საერთოდ რადიკალურად შეიცვალა ეს სიტუაცია. იქიდან წამოვიდა სამწუხაროდ უარყოფითი რაღაც ემოციებიც, განწყობებიც საზოგადოებაში, რაც ფერმა ფაქტორმა განაპირობა. როგორც ყველა მეც გამოვიარე რაღაც ეს რთული პერიოდი გაჭირება სიგარები პურის რიგებიდან ასე შემდეგ. ძალიან თავისებური იყო ეს წლები, რომლებიც ყველა ერთად გამოვიარეთ. იყო ეს რა დისიდენტური მოძრაობა, მამუჩემ იყო უშუალოდ ჩართული ამ დისიდენტურ მოძრაობაში და აქედან გამომდინარე კარგად მახსოვს ის პერიოდი. ზოგადად ბავშვობა სტუდენტობა საკმაოდ საინტერესო იყო და მე დავიწყე პროფესიული საქმიანობა უკვე ჯერ კიდევ სტუდენტობის დროს. პირველი ჩემი სამსახური ეს იყო სპორტული გაზეთი, საფეხბურთო გაზეთი 11-11-ს. და რა საკეთებით? ნუ ვიყავი ჯერ კორესპონდენტი, შემდეგ ვიყავი რედაქტორი, ნუ ცხოვრი ფეხბურთის მიმართულების რედაქტორი. და მეწევდა საკმაოდ ბევრი მუშაობა, მათ შორის მეწევდა ხოლმე კვირაში 3-ჯერ მომენტად ღამის 3-საათზე სახში მისვლა. ამ საკმაოდ რთული იყო სამუშაო რეჟიმი. რამდენს გიხდიდნენ? დავიწყე კვირაში 25 ლარით და დავამთავრე კვირაში 70 ლარით. ან მაშინ მეტი ფასიც ჰქონდა ფულს. როგორც მოგეხსენებათ, ეს ყო 90-იანი წლების ბოლო და ნუ განაცხოვრება ბევრი არ იყო, მაგრამ ნუ პირველი სამსახური იყო, პირველი ხელფასი იყო და კარგი პირველი ხელფასი რაში დახარჯე? მახსოვს რომ მაშინ ვაგროვებდი იმ ფულს. საფხულისთვის ვაგროვებდი იმ ფულს და მე ზაფხულში ერთბაშა ან რას დანაზოგი მქონდა. მე უკვე შეიცვალა პროფესიული ცხოვრება, წავედ მე გერმანიაში. 3 წელი ვიყავი. სადაც იურდულს ვსწავლობდი, თბილისში იურდული დაამთავრე თესეოში და შემდეგ დიუსელდორფის უნივერსიტეტში გავაგრძელე სწავლა. მაგისტრატურა და დოქტორანტურა დაამთავრე. ესეც ძალიან რთული პერიოდი იყო. თან ასაკით ახლაც ბევრს ხუმრობენ ხოლმე, რომ უფრო ნაკლებს გავარ, ვიდრე სინამდვილეში ვარ და 23 წლის ვიყავი, როცა ჩავედი გერმანიაში და ვგავდი დაახლოებით 17 წლისას. და სტუდენტებთან ერთად რო შევდიოდი რაღაც ღონისძიებებზე, ან პირველი კურსის მეორე კურსის სტუდენტებთან ერთად, ვეგონათ იმათ სკოლის მოსავლე. მაშინ შესაძაც უკვე დოქტორანტურაში მქონდა ჩაბარებული. და ნუ თვითონ როცა ჩავედი, პროფესორი იყო, ხელმძღვანელი, თემის ხელმძღვანელი, რომელიც სკეპტიკურად განეწყო, ნუ ჩემი შესახედაობის გამო პირველ რიგში ალბათ. და ესეთი რაღაცა თქვა, რომ მაგისტრატურაზეც ისწავლიო, იქნებ ეგ დარჩესო. ანუ რაღაცა პირდაპირ გამოხატა ღიად ის, რომ მოლოდინი არ ქონდა სადოქტოროს დასრულების, თუმცა მან მეტი мотиваცია გამიჩენა. დავიწყე მუშაობა, 9 გამოსთა იყო მაგისტრატურის ჩასაბარებელი და პირველ სემესტრში ჩაუბარი 5 გამოსთა და დავწერე დისერტაციის დაახლოებით 1/4. ამ თავში ვაგალი, რასაც ქვია, 5 თვეში ეს მოახერხე და მე დამოკიდებულებას და განწყობას შეიცვალა. он библиотекиდან არ გამოსულარ. გერმანიაზე არჩევანი როგორ მოხთან? მაიზამეთ გერმანია რატო არჩეთ? ა მე დამთავრებული მქონდა გერმანული სკოლა, პეტრეგრესტოდებული გერმანული სკოლა პეტრიაშულზე და მაშინ მე-6 სკოლა, კი. და ბოლო კლასში გაცვლითი პროგრამით გაგუშვეს გერმანიაში. ა ჩემი პირველი უცხო ენა, ну მეორე რუსულის მერე იყო გერმანული. და აქედან გამომდინარე, როცა დაამთავრე უკვე სწავლა, მარტივად მივიღე ეს გადაწყვეტილება, რომ გერმანიის მიმართულებით გამეკცელებინა სწავლა. წარმოუდგენელი ემოცია იყო პირველად, რო ჩავედი გერმანიაში, წარმოუდგენელი იყო 1994 წელი და ძალიან დიდი კონტრასტი იყო, ხა რო ჩადიხარ საქართველოდან გერმანიაში, ამხელა კონტრასტი აღარისტიდან ეგრევე წარმოუდგენელი იყო, არ ჩუქი, არც არაფერი და უცბად ჩადიხარ გერმანიაში და აბსოლუტურად განსხვავებული გარემოა. ეს ერთი კონტრასტი, მაგრამ ზოგადადაც გერმანია არის მართლა გამორჩეული ქვეყანა და გერმანელი ხალხიც არის გამორჩეული. არის რაღაცა стереოტიპები რო არიან, ცივები და ამ შემდეგ. თუმცა რეალურად, როდესაც ჩადიხარ გერმანიაში, აი ძალიან დიდ სიცხეს გრძნობ და აი ძალიან ისეთ ფილ დამოკიდებულებას ადამიანების მხრიდან, არაჩვეულებრივი ხალხია და ქვეყანა არაჩვეულებრივი.
დღესაც გაქვთ კონტაქტები შენარჩუნებული? კი, კი, მეგობრები, მყავს გერმანელი მეგობრები. ერთ-ერთი უცნაური კითხვა უნდა დაგისვათ. თქვენივე თანაპარტიელებისგან განსხვავებით, კიდევ დამატებითი გარემოება, სადაც მყარი ნერვები იგრძნობა, არის ლაპარაკი ძალიან გაწონასწორებული. ცოტათი მონოტონური სტილიც, ხო? ყვირით ხოლმე? თითქმის არ მიყვირი. ეს არის ჩემი სტანდარტული საუბრის. ანუ არც იმას ახში, როდესაც პირობითად სკოლას ამთავრებდით, ანუ ეს ემოციური ფონი არასდროს არ ყვირილი, როგორც ასეთი არ მხსენდება, ანუ სტანდარტულად. ემოციაც როცა არსებობს, იქაც ვცდილობ ხოლმე, რომ იგივე ტონალობაში გამოვხვდეს. სხვათა შორის, ალბათ ეს ტონალობა კიდევ უფრო აბლაზებთ მე ოპონენტებს, ხო? კარგიც. ბავშვობაზე ვისაუბროთ, მშობლებზე. დედა ვიცი, რომ ეხლაც აქტიურად ჩართულია თავის პროფილით და მუშაობს, ქალბატონ თამარ ზაალიშვილი. და ასე გახასიათებთ წლების წინ, რომ ირაკლი იყო დამჯერი, წყნარი და არასდროს არაფერი არ გაუფუჭებია. სიტყვაძუნწი, თავშეკავებული, მშვიდი. თქვენი შვილები რამდენად გვანან ამ ნაწილში? ცოტა ერთმანეთისგანაც განსხვავებულები არიან და ჩემგანაც დიდწილად განსხვავებული არიან. უფროსი არის ძალიან აქტიური, ძალიან უყვარს თავისი აზრის ბოლომდე გატანა. ყოველთვის პრინციპულად იცავს ხოლმე თავის აზრს. უმცროსი უფრო რბილია, ვიდრე უფროსი. ხასიათი აქ რბილი. და სითბოს ორივე გამოხატავს, უფროსიც, უმცროსიც. ანუ ეს ხასიათებში არის განსხვავება. მე ორივე ძალიან აქტიურია. იგივე ჩემგან განსხვავებით. მე ბავშვობაში უფრო ესეთი ვიყავი. წყნარი და ამ შემდეგ ბავშვები უფრო აქტიურები არიან. რამდენად აკლებთ ან უსებთ დროს, რომელიც მამამ შვილებს უნდა დაუძმოს? რამდენად გაქვთ ამის ფუფუნები? Ну, ვცდილობ ხოლმე მაქსიმალურად. აი როცა მაქს საშუალება, პირველი ბავშვთან ვიდივარ საღამოს. და პრინციპში ვახერხებ ხოლმე მას, რომ ბავშვთან კონდეს საკმარისი ურთიერთობა. ანუ პრიორიტეტია. ეს არის ყველა შემთხვევაში პრიორიტეტი. რაღაცლებს ვერ დააბრუნებ, ხო? ბავშვი როცა არის 6 წლის, არის განსხვავებული 7 წლის განსხვავებული და ამ შემდეგ იმ წლებს ვერ დააბრუნებ და ამიტომ მაქსიმალურად უნდა მოვფრთხილდე იმ ემოციას, რომელიც ამ ყველაფერთან არის დაკავშირებული და ვცდილობ, რომ მაქსიმალურად მივხედავთ რაღაც გადატვირთული გრაფიკისა, რომ ბავშვებს რაც შეიძლება მეტი დრო დავთმო. დედაზე მოგვიყვებით. ზოგადად აკადემიურ ოჯახში გავიზარდე. ანუ ბაბუა იყო ერთი პროფესორი, ბებია იყო დეკანი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და დედაც იყო აკადემიურ საქმიანობაში ჩართული. ძალიან უყვარს შრომა, არის მშრომელი ადამიანი და ძალიან მიზანდასახულია. რამდენად ახლო ურთიერთობა ჰქონდა დედასთან? ხო, ძალიან ახლო ურთიერთობა ჰქონდა, გვაქვს ბოლომდე. ბევრ ამაშიც იყო ჩართული. მათ შორის, როდესაც განათლებას ეხებოდა საქმე, რაღაცას მაძლევდა ხოლმე, მაგალითად ინგლისური სწავლა რაღაც მომენტში არ მინდოდა დამეწყო, თუმცა დამაძალა, რომ მალევე დამეწყო ინგლისური სწავლა, ანუ ეს მესამე უცხო ენა. და საბოლოო ჯამში ძალიან გაუმატკა ეს ყველაფერი ამ განათლების კუთხით. რაღაც როცა პროფესიულ საქმიანობას იყო საუბარი, იქაც რჩევას ყოველთვის ვეკითხებოდი ხოლმე დედასაც, მამასაც, ამ დღემდე საქმეში. უსმენთ? ხო, რა თქმა უნდა, ყოველთვის უსმენ და ყოველთვის ფასეული არის ხოლმე ეს რჩევები. დავსვილობ ხოლმე, რომ მაქსიმალურად გავითვალისწინო. იმ დროს, როდესაც მამა მაღალ თანამდებობაზე იყო, პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე იყო, თუ გაგჩენია სურვილი მამის შემყურე, რომ როდესმე მეც პოლიტიკაში აღმოჩნდები? კი, მაშინ მქონდა, სხვათაშორის, აი მაშინ უფრო მქონდა ეს სურვილი, მე რაღაც მომენტში მინელდა და მე როგორ მომიწია ბუნებრივად პოლიტიკურ პროცესებში ჩართვა. რა თქმა უნდა, როდესაც მამას უყურებდი, როდესაც ხედავდი მის საქმიანობას, მაშინ ინტერესი აღმიცრა ყველაფერმა. ეს იყო 90-იანი წლები, ყველაზე აქტიური ფაზა და ეს ინტერესი იყო. მამა არის ესეთი კაცონასწორებული, ძალიან პრინციპული. აი არ უყვარს, როდესაც ვიღაც სიმართლეს არ ამბობს, როდესაც ვიღაც არასწორად იქცევა, აქვს ძალიან
პრინციპული ხანდახან ხისტი დამოკიდებულებაც ამ ყველაფრის ყველაფრის მიმართ არის პატრიოტი და ამანაც განაპირობა რა თქმა უნდა ის რომ იყო ჯოტისტენტურ მოძრაობას ჩართული მე პოლიტიკურ პოზიციებში იყო აქტიურად ჩართული და რა ვიცი არის მსრუნველი мама бабуа ვიცი რომ გიტარაზე დადიოდით ბაჩკიტიაშვილთან კი დიდხანს დადიოდით დაახლოებით 2 წელი დავდიოდით ვარსები და ძალიან კარგი გამოცდილება იყო არაჩოლებრივი ადამიანი იყო და გენიალური გიტარისტი იყო ელემენტ პირველად რომ ნახე თითები რო შეახო გიტარას და პირველი გერა რო მოვისმინე აბსოლუტურად წარმოუდგენელი შეგრძნება იყო. ანუ ერთი შეხედვით უკვე იგრძნობოდა, რომ ის იყო ნამდვილი გიტარისტი და ნამდვილი პროფესიონალი. დიდი ხანი არც დამიგარებია თითი გიტარაზე, სამწუხაროდ ასე ხდება. რაიმე მელოდია თუ შეგიძლიათ რომ ჩვენი მაყურებლისთვის უბრალოდ დაუკრათ, მე გიტარა სპეციალურად მომამზადე თქვენ მოსვლას. მე შემიძლია ცადო, ხოდა დაგვირდებით. კი ბატონო, მომაწოდეთ თუ შეიძლება გიტარა. სადო მით თითემაც იცის გადაჩო უსმენდი ტერი კლაპტონს კი ძალიან მიყვარდა და ამიტომ როკი უყვარდაო ვიცი ახალგაზრდობაში ვინი ყვარდა ლეძებელის უსმენდი აქტიურად ბლუზი რითმი ბლუზი ესეც მიყვარდა ერგლამტონი ერთ-ერთი ჩემი საყვარელი მუსიკოსი იყო ასე სტინგი აი რამდენიმე გამორჩეული სხვადასხვა მიმართულებაა პრინციპში სხვადასხვა ჟანრია თუმცა ესეთი გამორჩეული ჯგუფები მომყავდა ქუინს უსმენდი რაღაც პერიოდი ძალიან აქტიურად ვიცი რომ იმ პერიოდში სამყარო ანსამბლის კი ჩამოაყალიბეთ რა ერქვა ანსამბლს. სახელამდეც კი არ მივიდა, საკმაოდ ჩვენ უკრავდით, სარდაფი მოვაწყეთ ნოცუბიძესა სადაც ხორობდით მეგობრებთან ერთად, ბავშვობის მეგობრებთან ერთად. მეზობლები იყვნენ ჩემი და ერთად მოვაწყეთ სარდაფი და იქ სხვადასხვა კომპოზიციას ვასრულებდით ხოლმე. და დაახლოებით გაგრძელდა ეს ალბათ 1 წელი, წელიწად ნახევარი. ინტერესო იყო და ძალიან სასიამოვნო იყო, ანუ გართობდა ძალიან ეს პროცესი. ანუ სიამოვნებას ვიღებდით ყოველფრისგან. ირაკლი კობახიძე ლექტორი. როგორი ლექტორი? ძნელია თავის შეფასება, ალბათ ეს შემთხვევა, როდესაც მხოლოდ სხვა უნდა შეგაფასოს, სტუდენტმა უნდა შეგაფასოს, მე ვცდილობ რომ მაქსიმალურად დავიხარჯო და მაქსიმალურად გავუზიარო ცოდნა. სტუდენტებს და ამისთვის სპეციალურად არ დავიზარე და სახელმწიფოს მომამზადე 2019 წელს მქონდა რაღაცა თავისუფალი პერიოდი ზაფხულში მას შემდეგ რაც გადავდექი პარლამენტის თავმჯდომარის თანამდებობიდან ანუ 2 თვე მქონდა და მოახერხე და დავასრულე სახელმწიფოს კონსტიტუციურ სამართალში რეალურად დღეს არის პრინციპში ერთადერთი სახელმწიფო რომელიც თანამედროვე კონსტიტუციას ზედმიწევნით განმარტავს ასულო პრომ ეს სახელმწიფოებებს მიმაწოდო სტუდენტებს უფასოდ ვარიგებ ხოლმე სტუდენტებისთვის ამ სახელმწიფოებს და რა ვიცი მოკეთ ვცდილობ რომ მაქსიმალურად დავიხარჯო ყველა თვალსაზრისით უნივერსიტეტში დანარჩენ ახლა სტუდენტებმა უნდა შეაფასონ ამდენად კარგი და საინტერესო ანუ ეხლაც ახერხებთ ლექციების კი ეხლაც კვირაში 2 საათი მაქვს ხოლმე როდესაც ირაკლი ღარიბაშვილი დაბრუნდა თავის პოზიციაზე აქტიურად დაიწყეს იმაზე საუბარი, რომ დაიწყო ძალთა გადანაწილება და ორი ირაკლი ერთმანეთში ვერ გვარდება. რამდენად მართალი იყო? ეს არის აბსოლუტური ტყუილი, პირდაპირ შემიძლია გითხრათ. რაღაცების გადაფარვა სწელობენ ხოლმე, ოდესაც საქმე ისე არ მიდის, როგორც საწყობს ჩვენს ოპონენტებს, ისინი იღებენ ხოლმე რაღაც თემას და მუდმივად ამ თემას ატრიალებენ. ერე გაირკვევა ხოლმე რა თქმა უნდა 3 თვეში 4 თვეში რომ არანაირი საფუძველი არ ქონდა ამ ყველაფერს, თუმცა სამცხოვრეთ ეს თავის საქმეს მაინც აგეთებს ხოლმე. ანუ გარკვეული ეჭვების შეტანას ისინი ახერხებენ საზოგადოებაში. ეს არის ძალიან ესეთი აფასიანი სამცხოვროთ პიარული ხრიკები, მაგრამ კიდევ ერთხელ გამიმერებ რომ სამცხოვროთ ეს ყველაფერი თავის მიზანს აღწევს ხოლმე.
მაგრამ ნუ საბოლოო ჯამში ამ შემთხვევაშიც ასე იქნება, ყველა დაინახავს, რომ არავითარი საფუძველი ასეთ საუბრებს არ აქვს, იქ საუბარი იყო რა თქოს მე და ირაკლი სარკოს რაღაცა დაალაგებული ურთიერთობა, მე კახის გადასვენ, მე სხვებზეც იყო საუბარი. Ну, абсолютно ღიმილის მომგვრელია, როგორც ერთა, რო ნახოს ადამიანმა. Да ту ратипис ურთიერთობები გვაქვს ერთმანეთთან, ერთმანეთში. Ратипис ურთიერთობები. Მეგობრული, ეს არის მეგობრული ურთიერთობები, ჩვენ ყავს გამორჩეული ლიდერები, რა თქმა უნდა ირაკლი არის ხარებაშვილი პრემიერ-მინისტრი და მას აქვს განსაკუთრებული პასუხისმგებლობა და ბუნებრივია ჩვენი ამოცანაც არის რომ მას ბოლომდე გაუმაგროთ სურგი, იმიტომ რომ ყველაზე მეტი მასზე არის დამოკიდებული, ის არის თავრობის ხელმძღვანელი, ის არის ხელისუფლებაში პირველი პირი პოლიტიკური თვალსაზრისით და აქედან გამომდინარე გუნდის პირველი ამოცანა არის ბუნებრივია მას გაუმაგროს სურგი. ასევე კახის რაც შეეხება, მეტად ეს ახლა არის ესეთი პერიოდი, როდესაც 4-წლიანი ფაზა სრულდება. მისი მერად მუშაობის და ანგარიშის წარდგენა ხდება და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ ის მიღწევები რაც მართლაშთან ბეშდავია ბოლომდე წარმოაჩინოთ. გუნდი არის აბსოლუტურად არამარტო ერთიანი, არის მეგობრული. შედის რა თქმა უნდა კახა გუჯავა, შედიან პოლიცაბჭოს წევრები ყველა ერთად. ეს არის ძალიან შეგრული და მეგობრული გუნდი, რომელმაც ძალიან ბევრი რამ გამოიარა. მთელი ამ წლების განმავლობაში უამრავი სირთულე გამოიარა, იყო არაერთი კრიტიკული მომენტი, ძალიან მძიმე მომენტი. თუმცა ზუსტად ამ ერთიანობით და მეგობრული ურთიერთდამოკიდებულებით ჩვენ ყოველთვის ვახერხებდით ხოლმე საბოლოო ჯამში წინ წასვლას და სირთულეების დაცლებას. ბევრმა გიღალატათ? ღალატის ფაქტები იყო სამწუხაროდ და არაერთი. მე გავიხსენებ ასევე წინამოწევის პარლამენტსაც, როდესაც ხელონურად აგუჭრეს გუნდი პარლამენტში. მას ჰქონდა ჭარბი უმრავლესობა, 115 დეპუტატი იყო გაერთიანებული საპარლამენტო უმრავლესობაში, 116 დეპუტატი. მიუხედავად იმისა, რომ იყო შიდა დინებები, იყო ხელონურად ორკესტრირებული ის კონფლიქტები, რომლებიც წარმოიშვა საპარლამენტო გუნდის შიგნით. აბსოლუტურად ხელონური და ჩვენ ზუსტად ვიცით ბუნებრივი ამისგან რა იდგა, ვინ იდგა და ასე შემდეგ, თუმცა დღეს აღარ ღირს ამაზე საუბარი, იმიტომ რომ წარსულში ჩაბარდა, მადლობა ღმერთს და წინ უნდა გავიხედოთ. და ნუ ჩვენ მქონდა ბოლო დროს საუბარი იმაზეც, რომ 17-18 თებერვლის მოვლენების ამ კუთხით იყო ჩვენთვის ძალიან მძიმე, გამომდინარე იქიდან, რომ გუნდის ერთ-ერთმა ლიდერმა დაიკავა ის პოზიცია, რომელიც ჩვენთვის იყო აბსოლუტურად მიღებული. 2019 წლის 20 ივნისი. ცოტა ესეთი საკრალური დღე პოლიტიკურად. ვიცი რომ ბაქოში იმყოფებოდით. მე არ ვლაპარაკობ იმაზე, რომ რა თქმა უნდა, ალბათ თქვენც ათვიცნობიერებთ, რომ მიუხედავად ვისი ბრალი იყო თუ რისი ბრალი იყო განურჩევლად ამისა, საკმაოდ ისეთი ფორამი ეცა ოპოზიციას იმისთვის, რომ სახალხო მღელვარება გამოიწვია, პროტესტი გამოიწვია, მეც გამიშთა პროტესტი, რომ უყურებდი იმ მომენტში. მაგრამ ამ შემთხვევაში მე პოლიტიკური შეფასებებისგან შორს ვიქნები, იმიტომ რომ ბევრჯერ მოგვისმენი. აი როგორც ადამიანი იმ მომენტში, როდესაც უყურებდით რა ხდებოდა, რისგან ხდებოდა და საით მიდიოდა, რა რეაქცია ქონდა? ძალიან მძიმე დღე იყო, რა თქმა უნდა. მაშინ მიწევდა ბაქოში გაფრენა და როდესაც პირველი ინფორმაცია მივიღე იმასთან დაკავშირებით, თუ რა მოხდა, ანუ ეს პროვოკაცია იგულისხმება, უკვე შევდივედი პრაქტიკულად აეროპორტში, სადაც ოფიციალური ვიზიტი მქონდა, ბაქოში მქონდა ოფიციალური ვიზიტი და იქ მქონდა გაფრენამდე იმის საშუალება, რომ რეაგირება მომეხდინა. რა თქმა უნდა, თვითონ პროვოკაციაზე პირდაპირ რეაგირება უკვე დაგვიანებული იყო, თუ რომ შემდგარი ფაქტი იყო, მაგრამ მე დაუკავშირდი გუნდის წევრებს და მოუწოდე, რომ მათ ქონოდა დღესიერი რეაქცია, შესულიყვნენ დარბაზში, გაეჩერებინათ სხდომა და უზრუნველეყოთ ამ თქვათ პროცესების ისე გაგრძელება, როგორც ეს იყო თავიდან შეთანხმებული. ჩვენ ყველაფერი გავიარეთ, რაც პროტოკოლს უკავშირდებოდა. მათ შორის წინა დღეს იყო ბევრი რისკი პროვოკაციის, იქ იყო დაგეგმილი მაგალითად ის, რომ უნდოდა ასამბლეის მხარეს, რომ მაგალითად პრეზიდენტს დაეჯილდოებინა ორდენით გავრილოვი, რაზეც ჩვენ კატეგორიული ვარ ვთქვით,
ასევე იყო ასეთი სურვილი, რომ მხოლოდ რუსეთის პატრიარქის მიმართვა გაჟღერებულიყო პატრიარქებისგან და მაშინ უსმოყვავით ის, რომ რამდენი აკეთებდა. ეს იყო სამდივნო, ასამბლეის სამდივნო, რომელსაც ყავდა ბერძენი მდივანი და მათთან იყო ეს კომუნიკაცია, ანუ ყველა დეტალთან დაკავშირებით. იგივე რაც შეეხება პატრიარქის მიმართვას, იქაც ჩვენ უსმოყვავით ის, რომ რამდენიმე პატრიარქის მიმართვა ყოფილიყო გაჟღერებული და ამით ბუნებრივია უნდა დაბალანსებულიყო მთლიანობაში სურათი და ასევე მე თვითონ დავწერე ტექსტი, გამოსვლის ტექსტი პირველი დღისთვის და ეს ტექსტი იყო საკმაოდ ხისტი, ძალიან ხისტიც რუსეთთან მიმართებით, თან ეცით რომ ეს მართლმადიდებლობას უკავშირდებოდა, დასახელებაც ერია თვითონ სპეკულირება ხდებოდა მაგაში. და ნუ მე აქცენტი გავაკეთე იმაზე, რომ ის რაც აკეთებს რუსეთი შეუთავსებელია ქრისტიანობასთან და მართლმადიდებლობასთან. ეს არის ოკუპაცია და ეს არის აგრესია, ყველობა და ასე შემდეგ, რაც არის ჩვენი ტკივილი ბუნებრივია ოკუპირებულ რეგიონებში. ამაზე იყო იქ საუბარი. პირველმა დღემ ჩაიარა ისე, რომ ჩვენ მოახერხეთ ყველა პროვოკაციის თავიდან არიდება და ჩვენ ასევე მოახერხებთ ყველა გზავნილის გაჟღერება, რაც უკავშირდება ოკუპაციას და ჩვენ სტრატეგიულ ინტერესებს. და მეორე დღეს ჩვენ გქონდა გავლილი ასევე პროტოკოლი და ამ პროტოკოლის გავლაში ბუნებრივია ჩართული იყო არაერთი და ორი ადამიანი. ეს იყო გავლილი საგარეო კომიტეტის ხდომაზე პარლამენტში და არაერთი დეპუტატი ესწრებოდა მათ შორის ოპოზიციიდან ამ განხილვას. რა თქმა უნდა, აპარატთან იყო გავლილი, პროტოკოლის სამსახურთან იყო გავლილი, დეპუტატებთან იყო გავლილი, ანუ ფართოდ იყო გავლილი, რა თქმა უნდა, ეს საკითხები. და იმისათვის, რომ ჩვენ თავიდან აგვერიდებინა რაც პრობლემები, მკაცრად შევათანხმეთ სამდივნოსთან, რომ ბერძენი წამყვანი უნდა გაძღოლოდა სხდომას. თუმცა აქ განხორციელდა ეს პროვოკაცია და მეორე სკამი ატანინეს პროტოკოლის ერთ-ერთ თანამშრომელს, მან ტექნიკურად შეასრულა ეს დავალება, ასამბლეის მდივნის მხრიდან გაცემული დავალება და ნუ აქ უკვე შეუქცევადი გახდა პროცესები. Ну, თუმცა ჩანდა, რომ რაღაცები წინას არ იყვნენ ამ ყოველფრისთვის მომზადებული. გუნდი შიგნითაც კი რამდენიმე დეპუტატი მაგალითად საეჭოდ აქტიურობდა საეჭო მიმართულებით და ოპოზიცია ხომ საერთოდ წინას არ ჰქონდა დაგეგმილი აბსოლუტურად ყოველფერი. და რა თქმა უნდა, იყო უმძიმესი სანახავი ის, რაც მოხდა. ხელვარება იყო აბსოლუტურად გასაგები და აბსოლუტურად ობიექტური. თუმცა შემდეგ რა გაგრძელებაც მოყვა, ეს იყო აბსოლუტურად ანტისახელმწიფოებრივი, ესე ჩემი ცია თქვა. იცოდით თუ არა, რომ გავრილოვი თუნდაც პროტოკოლით აღმოჩნდებოდა ამ სავარძელში? ანუ შეთანხმებულ და დარიგებულ დღის წესრიგში ეწერა, რომ წამყვანი იყო ბერძენი გენერალური მდივანი. ანუ სასახად ეწერა, შემდეგ ამასთან დაკავშირებით ყვილი გავრცელდა პირველ ფურცელს და ნახოლმე დღის წესრიგის პირიქით. ანუ შეთანხმებული იყო სპეციალურად ის, რომ ბერძენი უნდა ყოფილიყო წამყვანი, მაგრამ ეს იყო სასახად შეცდომა. შეცდომა იყო ის, რომ ეს ღონისება ჩატარდა პლენარულ სხდომათა დარბაზში, რომ ყოფილიყო სხვაგან და უშოთ სასტუმროში ამ შემთხვევაში ასეთი ტიპის პროვოკაცია ვერ განხორციელდებოდა. აქ ემოციებს რაც შეეხება დამატებით, აი პირველი ვიზე გაბრაზდით ფაქტთან დაკავშირებით, იყო პირველი ემოცია, იმიტომ რომ სხვა რამე იყო შეთანხმებული, სხვა რამე გაკეთდა, თავიდან გაცნობიერებაც კი რთული იყო, როგორ შეიძლებოდა ეს მომხდარიყო. იმიტომ რაღაცა შევათანხმეთ, ვისი ბრალი შეიძლებოდა ეს ყოფილიყო, ეს ინფორმაციაც არ ქონდა ამაზე. ანუ თავისი ინიციატივით მოითხოვას გამისხომ და უდგა სხვა მოიწვია და შემდეგ ჯერ ამაზეც კი არ ქონდა ინფორმაცია. ნუ თვითონ ფაქტთან დაკავშირებით იყო ბუნებრივია მძიმე ემოციები, მართლა მძიმე სანახავი იყო ის, რაც მოხდა. თუმცა კიდევ ერთხელ გამიმერებ, რომ გაგრძელება იყო გადაჭარბებულიც და ანტისახელმწიფოებრივიც. თქვენ გახსოვთ სხვა შემთხვევებიც, მაგალითად იყო წინა საარჩევნო ღონისება ნაციონალური მოძრაობის, სადაც რუსულ ენაზე გაჟღერდა თბილისო თავისუფლების მოედანზე. ანუ იქ გასაგებია, რომ იქ ცოტა კიდე უფრო მძიმე ფაქტია, ცოტა კი არა, უფრო მძიმე ფაქტი იყო თავისუფლად. რაც მოხდა პარლამენტში. თუმცა იმაზე ამბობენ, რომ შემთხვევით მოხდა. ხო და აქაც აქ არავითარი განსხვავება არ არის. თუ ვინმე აქვს ასეთი ბუნებრივი მძიმე რეაქცია ყველაფერ რუსულზე, ბუნებრივია თავისუფლების მოედანზე, როდესაც ჟღერდება რუსულ ენაზე თბილისო, მინიმუმ ვიღაცამ სტრაფადვე უნდა მოითხოვოს ან შეწყვეტა სენაზე უნდა ავიდეს და შეგავსი არაფერი არ მოხდარა. დღეს მათყავთ დეპუტატი, რომელიც იყო კრემლის ხშირი სტუმარი. ესენი ერთად არიან, ერთ ფრაქციაში არიან, ერთ საპარლამენტო სიაში იყვნენ. ეს ყველაფერი აჩვენებს იმას, რომ რაღაცეები იყო ძალიან ხელოვნურად პროვოცირებული. თუმცა მეორე მხარეს იყო, რა თქმა უნდა, შეცდომა, ეს იყო სასახად პოლიტიკური შეცდომა, რაც არ უნდა ყოფილიყო
დაშვებული, თუმცა ბევრი რაღაცა, როდესაც უკანი ხედები, მაშინ ჩანს ხოლმე, უფრო მკაფიოდ. წარმოიდგინეთ, რომ რა ვიცი, ასკაცი ყოლა ჩართული მაშინ ამ ღონისძიების დაგეგმაში და ასრა დაარმოსვლია არავის ის, რომ ასეთი პროვოკაცია შეიძლება მოხდარიყო და მით უმეტეს, რომ მას ასეთი მძიმე გაგრძელება შეიძლება და მოღოლოდ. ანუ ამის გათვლა ვერავინ ვერ გააკეთა, მიუხედავად იმისა, რომ ათეულობით ადამიანი ამაში მონაწილეობდა. ბიძინა ივანიშვილი ადამიანი, რომელმაც დაარსა ის პარტია, რომლის თავმჯდომარეს ანდებით ხარ. ადამიანი, რომლის სახელი და გვარი მთელი ამ წლების განმავლობაში თითეული პარტიის ლიდერის რიტორიკაშია ყოველთვის მისი ხსენება. ზოგჯერ უფრო ხშირად, ზოგჯერ ნაკლებად, თუმცა რთულია მოსპო, რამდენი წელიც არ უნდა გავიდეს ეს ასოცირება, ხო? იმიტომ რომ ძალიან დიდი ძალებით აქვს ეს პარტია გაკეთებული. მაშინ, როდესაც მან მიიღო პარტიიდან წასვლის გადაწყვეტილება და საჯაროდ გააკეთა განცხადება, რომ არანაირად აღარ ჩაერევა პარტიის საქმიანობაში. რა განწყობა იყო შიდა პარტიული? რა თქმა უნდა, ეს იყო ძალიან რთული მომენტი. ბიძინა ივანიშვილი იყო 2011 წლიდან მოძრაობის ლიდერი და მას ჰქონდა, რა თქმა უნდა, სრულიად განსხვავებული რესურსი, მთელი გუნდისგან განსხვავებული რესურსი, რაც უკავშირდებოდა მათ შორის იმას, რომ 2012 წელს სწორედ მან შემოიტანა გარდატეხა პოლიტიკურ პროცესებში და დემოკრატიულ პროცესებში და გარდა ამისა, ესეც რომ არ განვიხილოთ ქველმოქმედება, უამრავი რამ აქვს მას გაკეთებული საქართველოში. შესაბამისად, მისი რესურსი იყო გამორჩეული და ამასთან ერთად ხაზი უნდა გაესვას მის პოლიტიკურ შესაძლებლობებს, რაც მას ჰქონდა. მე რამდენჯერმე ვთქვი და ეხაც ვთქვი, რომ ის იყო ნამდვილი მოჭადრაკე პოლიტიკაში. როდესაც ერთ სვლას აკეთებდა, 7-8 სვლა მინიმუმ ჰქონდა გათვლილი, რაც საკმაოდ რთული რამ არის. და როდესაც ასეთი ერთი ადამიანი ტოვებს პარტიას, ბუნებრივი ეს სერიოზული გამოწვევების წინაშე აყენებს ძალიანად გუნდს. და ამას დაემატა შემდეგ ის, რომ ყრილობიდან ერთი თვე იყო დაახლოებით გასული, მეგონი არც კი, ჩვენ მოგვიძია შეჯედება ასეთ რთულ პროცესებთან, რაც დაკავშირებული იყო აშენ ამელიას დაგავებასთან. ეს იყო ძალიან რთული მომენტები, თუმცა ჩვენ მოახერხეთ ამ პირველი სირთულეების წარმატებით დაძლევა, რაც ისე ბიძინა ივანიშვილის დამსახურება, რომ მან დატოვა სწორად დალაგებული გუნდი, ისეთი გუნდი, სადაც უზრუნველყოფილია საბოლოო ჯამში ინტერესების სწორად გატარება. და ჩვენ მოახერხეთ მაშინ ერთად დადგომა, მიუხედავად იმისა, რომ იყო სერიოზული სირთულეები. შეიძლება ითქვას, რომ მისი წასვლით რაღაცა პარტიული რაღაცა დაობლების სინდრომი იყო თუნდაც რა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ასოცირება იყო ამ ერთ ადამიანთან. რა თქმა უნდა, უცნაური შეგრძნება იყო, როდესაც მთელი წინა პერიოდის განმავლობაში ის იყო პარტიის ლიდერი, თვითონ უცხოებოდა ყველაფერს, ბუნებრივია სხვა ძალას გრძნობდით და უცბად, რა თქმა უნდა, ეს ვითარება რადიკალურად შეიცვალა. და ეს არ იყო მარტივი ვითარება, თუმცა მოახერხეთ მაქსიმალურად ეცადეთ ყოველ შემთხვევაში ადაპტირება მოგვეხდინა და საბოლოო ჯამში პრინციპულად შევძელით იმ სირთულეების დაძლევა, რომელიც პირველივე პერიოდში ჰქონდა. ისე საინტერესოა, როგორც პარტიის ახალმა თავმჯდომარემ რამდენად მოახერხეთ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ჭადრაკის ამსვლების შესწავლა. ვაკვირდებოდი. თავად როგორ ფლობთ ხა ამ ჭადრაკს? რა თქმა უნდა, ვაკვირდებოდი, თუმცა მხოლოდ დაკვირვება და მეცადინება არ არის საკმარისი იმისათვის, რომ შენც გახდე გროსმეისტერი. რა ვიცი, ჩვენ უნდა ვცადოთ ყველანაირად, რომ წინ წავწიოთ გუნდი და წინ წავწიოთ ქვეყანა. არის ძალიან რთული პროცესი, პოლიტიკა არის ძალიან რთული პროცესი, თუმცა სადაც არის პრინციპები და სადაც არის ქვეყნის სიყვარული და ერთგულება გუნდის შიგნით, იქ წარმატების მიღწევა ყოველთვის არის შესაძლებელი. და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ის რესურსი, რაც ჰქონდა ბიძინა ივანიშვილს, უნდა ერთგვარად ჩანაცვლდეს გუნდურობით და მაქსიმალური კოორდინაციით, მაქსიმალური თანამშრომლობით და მაქსიმალური მშელობით. და რეალურად ჩვენი მთავარი ძალა სწორედ ამაშია. დღეს ჩემი ფუნქცია არის კოორდინაცია და ყველა გადაწყვეტილება, რაც კი მიიღება სწორედ ასეთი მშელობის საფუძველზე,
ვცდილობთ რომ მაქსიმალურად ბევრი ადამიანი, ლიდერები თუ სხვა პირები, მთავრობის წევრები, პარლამენტის წევრები იყვნენ ჩართული გადაწყვეტილების მიღების პროცესში და მათ წინას არ ქონდათ ინფორმაცია ყველა იმ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც გადაწყვეტილების მიღებას უკავშირდება. არის კიდე ეჭვიანობები? Ну, ზოგადად პოლიტიკა, რა თქმა უნდა, რთული პროცესია, თუმცა კიდე ერთხელ გამიმერებ, რომ გუნდს რაც შეეხება, გუნდი არის ერთიანი, გუნდი არის შეკრული. და რაიმე პრინციპული არსებითი სირთულე გუნდის შიგნით ჩვენ არ გვაქვს. კი ბატონო, ყოველს დიდი კანონდარღვევა რაც ჩაგიდენია. ყოველზე დიდი კანონდარღვევა. არ ვიცი, ავტოსაქსო კანონ სამართალდარღვევები შეიძლება ეს იყოს. ზოგადად გამორჩეული ვარ ბუნებით. ყოველზე გამორჩეული პოლიტიკური პარტნიორი ვინ გახსენდებათ? ბიზნეს ივანიშვილის გარდა. დღეს ვინც არის გამორჩეული გამგოთელი ლიდერი გუნდში? მათთან მაქვს ძალიან კარგი გამოსილება პარტნიორობის. ესენი არიან მოქმედი პრემიერი ირაკლი ფარებაშვილი და კახი კალაძე. ანუ მათთან მაქვს ხანგრძლივი გამოსილება მუშაობის და ძალიან კარგი გამოსილება. ამას წინ უყურებდი თქვენს ერთ-ერთ ინტერვიუს, ერთ-ერთ არხს. გაურბიხართ საპატრიარქოს გაღიზიანებას. მართლა ეგრეა? აქციოზე არც არის საუბარი, რეალურად ნებისმიერი ხელისუფლების პასუხისმგებლობა, რომ მას კონდეს მჭიდრო თანამშრომლობა საპატრიარქოსთან. ეკლესია არის ერთ-ერთი მთავარი ინსტიტუტი, ყველაფერს რო თავი დავანებოთ ქვეყანაში და აქედან გამომდინარე ხელისუფლების არათუ პრივილეგია, არამედ ვალდებულებაც არის, რომ კონდეს მაქსიმალურად მჭიდრო თანამშრომლობა ბუნებრივია საპატრიარქოსთან. და ეს განცხადება ინტერპრეტაციის საშუალებასაც წეს არ უნდა დავებდეს. უნდა ეს მარტივი რაღაცა ხო ხელისუფლებას და საპატრიარქოს უნდა გქონდეთ რა თქმა უნდა ჯიტრო თანამშრომლობა, იმიტომ რომ ეს გამომდინარეობს რა თქმა უნდა ქვეყნის ინტერესებიდან. ბუნებრივია, თუმცა არ შემიძლია არ ეკითხოთ პირადად თქვენ რა რეაქცია გქონდათ ნინო წმინდის ბავშვთა სახლის მოვლენების დროს, როდესაც ეს ნახეთ. რეაქცია იყო მარტივი, მაქსიმალურად დიდი ყურადღება იყო ბუნებრივია საჭირო, როდესაც თუნდაც მინიმალური ეჭვი, მინიმალური რისკი არსებობს, სადაც ბავშვებს ეხება საქმე, იქ რა თქმა უნდა ხელისუფლების პასუხისმგებლობაა რომ სრულფასოვნად ჩაერიოს და იყო ეს ყურადღება, მათ შორის ჩემი კოლეგები დეპუტატები ჩავიდნენ პანსიონში, ღამით დარჩნენ იქ რო ენახათ ვითარება და ასე შემდეგ და ეს პროცესი გრძელდება. როცა ბავშვებს ეხება საქმე, იქ მინიმალური ეჭვის და რისკის ასე ვთქვათ სივრცეც არ უნდა დარჩეს და ეს არის ჩვენი პასუხისმგებლობა. ალბათ ხშირად გსმენიათ გამოხმაურებები თქვენი თმის ვარცხნილობასთან დაკავშირებით. კითხვაც მარტივია. თმას რატო არ ეჭრით? ასე გძნობ უფრო კომფორტულად თავს, ანუ მოკლე თმა არ მიყვარს, ჩემზე არ მიყვარს, თორემ ეს ხდება. მარტივი საკითხია ძალიან, თუმცა ეს ყველაფერი გახდა რაღაცა ფართო რეზონანსის მიღება. ხო, ხშირად საუბრობენ ხოლმე. ხშირად საუბრობენ ხოლმე ამაზე. ერთ დღეს დადგება მომენტი, როდესაც ირაკლი ყობახიძე გადაწყვიტავს პოლიტიკიდან წასვლას. სათხედავ თავს პოლიტიკიდან წასვლის შემდეგ პერიოდში. ყველაზე მეტად რაც სიამოვნებას მანიჭებს, როგორც ვიგოთხეთ, ეს არის აკადემიური საქმიანობა. წლებია უკვე დაკავებული ვარ ამ საქმიანობით. აკადემიური საქმიანობა მართლა ძალიან დიდ სიამოვნებას მანიჭებს და ძალიან მიყვარს წერა და სახელმძღვანელო მაქვს შედგენილი რამდენიმე სტატიების წერაც მიყვარს. ალბათ ყველაზე დიდი სიამოვნებით აკადემიურ საქმიანობაზე გადავერთებოდი ეს დღეს. წიგნი დაწერეთ? მოთხრობა. კი. რა იყო ინსპირაცია? სიამოვნებას ვიღებ ამით და ვერთობოდი პრაქტიკულად სიამოვნებას ვიღებდი მე თვითონ, როდესაც ამ მოთხრობას წერდი. ეს იყო სტუდენტობის პერიოდი ხომ გერმანიაში. ცოტა ადრეც დავიწყე და მე გერმანიაში გერმანიაში ვწერდი და დავასრულე. ახ ნერვალა ვაკეთებდი ამას საკუთარი სიამოვნებისთვის და რამდენიმე წელიწადში დავასრულე წერის პროცესი. როგორ ხედავთ საკუთარ თავს სიბერეში? თავი რასაც ვისურვებდი სიბერეში, ეს არის ბავშვებთან ერთად ყოფნა, ბევრ ბავშვებთან ერთად ყოფნა. ასეთი სიბერე შეიძლება იყოს ნამდვილად. ეს სიბერე ქალაქში წარმოგიდგენიათ თუ ქალაქ გარეთ ბუნებაში? როეს თავის ხებლია, ქალაქსაც თავის ხებლია, სოფელსაც. რაჭაშია ჩემი სოფელი, ნიკორწმინდა და იქ ზაფხულში ჩავდივართ ხოლმე
და იქ სულ სხვა სიმშვიდეა და სულ სხვა განწყობა და აგარემო არ ჩოლებრივი ხალხია და ძალიან სასიმოვნო დილას რო იყოცებ მაგალითად და ცროხების სარესერეკვა რო გესმის და სურნელი ბალახის და ასე შემდეგ არ ვიცი ორივე თავის ხებლი აქვს ანუ ქალაქში შემიძლია წარმოვიდგინო ეს რო და შემიძლია სოფელში წარმოვიდგინო ქვეყნის მთავარი პრობლემა რა არის ორი მთავარი პრობლემა გვაქვს ეს არის რა თქმა უნდა სიღარიბე და დღემდე 800,000-მდე ადამიანი ცხოვრობს საქართველოს სიღარიბის ხარს მიღმა და ვიზდრე ეს პრობლემა ბოლომდე არ აღმოიფხრება მანამდე შეუძლებელია საუბარი იმაზე რომ სახელმწიფო დგას ბოლომდე პარადფეხზე და მეორე არის რა თქმა უნდა ოკუპაცია რაც არის ძალიან რთული საკითხი მაგრამ თუ ხელშეგვიწყობს რაღაცები ალბათ საბოლოო ჯამში ეს საკითხიც მოგვარებადია რა არის ეს რაღაცები გლობალური პოლიტიკა ბევრი რამეა ყველაფერი არის დამოკიდებული რა თქმა უნდა გლობალურ პოლიტიკაზე საქართველოს არის პატარა ქვეყანა და რაღაცები ჩვენს ძალებში არ შედის რომ თუ რაღაცები ხელშეგვიწყობს ამ შემთხვევაში ამ პრობლემის მოგვარება შეიძლება. ყველაზე დიდი პოლიტიკური მიღწევა, რომლითაც დღემდე ყველასთან ამაყობთ. პირველი რაც მახსენდება არის კონსტიტუცია. ახალი დოკუმენტი შევადგენთ, ან პრაქტიკულად ახალი ტექსტია კონსტიტუციის, რომელიც ჩვენ დაუმტკიცეთ და ეს კონსტიტუცია არის თავიდან ბოლომდე ევროპულ სტანდარტებზე. აგებული. მე ვარ კონსტიტუციური სამართლის სპეციალისტი და იმასე დიდი, ასე ვთქვათ, მიზანი ვერ ექნება კონსტიტუციონალისტს, რომ თვითონ გაუძღოს კონსტიტუციის შემუშავების პროცესს. და ნუ სიამაყით შემიძლია ასე ვთქვა, რომ მე ვიყავი ამ პროცესის სათავეში, როგორც საკონსტიტუციო კომისიის ხელმძღვანელი და პრაქტიკულად ტექსტსაც მე თვითონ წერდი ხოლმე შეხვედრებს შორის კონსტიტუციის ტექსტს, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ფართო ჩართულობით წარიმართებოდა და ვისმენით ყოველას მოსაზრებებს, მაგრამ საბოლოო ჯამში ტექსტის შედგენაც მეავიღე ჩემს თავზე, რითაც ძალიან ვამაყობ. ანუ ჩვენ გვაქვს ესეთი კონსტიტუცია, რომელიც პერსპექტივაში ძალიან ბევრ სირთულეს და გამოწვევას აგვარიდებს თავიდან, იმიტომ რომ ეს ადგენს ძალიან დემოკრატიულ, არ დემოკრატიულ წესრიგს ჩვენ ქვეყანაში. ობიდან რას გამოყავხართ ყველაზე მეტად? რავის უცბად რაც გამახსენდა, ცოტა ესეთი შაბლონური პასუხია უსამართლობას. როდესაც აწყდები უსამართლობას, ეს მართლა ნერვების მომშლელი არის. შესაძლებლობა რომ მქონდეთ რაიმე თქვენი ქმედების ან გადაწყვეტილებების შეცვლის აქამდე, რაც მიგიღიათ, ან გაგიკეთებიათ, რას შეცვლიდით? არის ესეთი ბევრი დეტალია, რაც მახსენდება, რაც შეიძლებოდა სხვანაირად გამეკეთებინა და გავაკეთებდი წარსულში, რომ გავიხედოთ. რა თქმა უნდა, მეთმეტეს ასეთ რთულ პროცესებში პოლიტიკაში ნებისმიერი ადამიანი ხან შეცდომას უშვებს, ხან რაღაცას არასწორად ფიქრობს, არასწორად აკეთებს. ასეთი ბევრია დეტალი არის უამრავი. მათ შორის აიყო ყველა შემთხვევები, როდესაც ვიღაცის მიმართ დაუშვათ ჭარბი აგრესია საჯაროდ გამომივლენია, რაც ალბათ არ არის ლამაზი. ანუ ასეთი მომენტებიც ახლა რო განვიხედები, კარგად არ მახსენდება. გახარიას პრემიერად წარდგენას ნანობთ? არ, მაშინ აბსოლუტურად რაციონალურად მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, კონკრეტული მიზეზები და საფუძვლები ქონდა ამ გადაწყვეტილებას. Ну, შესაბამისად, სინანულზე არ ვიცი, ალბათ ნაკლებად შემიძლია საუბარი, თუმცა ბოლოს რაც მოხდა, ეს მართლა გულდასაწყვეტი იყო, პირველ რიგში ადამიანურად. როდესაც გაქვს ადამიანთან ურთიერთობა თვეების და რამდენიმე წლების განმავლობაში, და როდესაც ასეთ მიუღებელ ქმედებას ხედავ, ეს პირველ რიგში ამ ემოციას იწვევს, რომ გული გწყდება ამაზე და ეს არის ის გრძნობა ალბათ, რაც ჩვენი გუნდის წევრების უმეტესობას აქვს ამ ფაქტთან დაკავშირებით. ანუ გულდასაწყვეტი და დასანანი ეს თანდათან. ზუსტად ამიტომაც კითხეთ, იმიტომ რომ ერთ-ერთი ინტერვიუში ერთ-ერთ ტელევიზიასთან, როდესაც კითხვას გისვავდნენ გახარიაზე, სწორედ ასეთი კოლაჟი ქონდა თქვენთვის მომზადებული თქვენივე ციტატების გახარიაზე, რასაც მასზე საუბრობდით და შემდეგ უკვე მომხდარი ფაქტი, ალბათ ადამიანურად საწყენია ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა ადამიანურად საწყენია. ჩვენი მხრიდან მის მიმართ, ამ ადამიანის მიმართ იყო სრული კეთილგანწყობა და ყველა ნერასწულობით რომ ის გაგვემაგრებინა როგორც პრემიერი, იმიტომ რომ ასე იყო ბევრი რამ ბონებრივია დამოკიდებული და ასე დროს მივიღეთ
მისგან ისეთი ქმედება, რასაც უბრალოდ არ უმსახურებთ და ეს იყო ყველაზე მეტად ასანანი. ჰიპოთეტიურად რომ დაუშვათ, რომ აღმოჩნდეთ მასთან ერთ ვიწრო სივრცეში. ეტყვით რამეს? ალბათ აუცილებლად. ბუნებრივია ჩვენ რამას დაგვწყვეტ გული, ალბათ ვიტყოდ. აუცილებლად ვიტყოდ. როგორი წარმოგიდგენიათ მომავლის საქართველო? აი რისთვისაც შრომობთ? მე მოყევი ჩემი პირველი ემოცია გერმანიასთან დაკავშირებით. რა იყო და მინდა რომ საბოლოო ჯამში ასეთი საქართველო მივიღოთ, სადაც არის ცხოვრება სრულიად უსაფრთხო, მათ შორის გარე საფრთხეები გულისხმობა, ბუნებრივია, სადაც არის კეთილდღეობის მაღალი სტანდარტი, სადაც არის ცივილიზებული გარემო, სადაც არის ჯანსაღი ურთიერთობები ადამიანებს შორის. ეს არის ის, რაც ყველას ალბათ გსურს. და ასეთი წარმოდგენია მე საქართველოს მას შემდეგ, განსაკუთრებით რაც ჩვენ გავხდებით ევროკავშირის წევრი. მე გულით გისურვებთ, რომ თქვენი შრომა დაფასებული ყოფილიყოს და ამ საქმისთვის გადადგმული ნაბიჯები რაც შეიძლება ეფექტური ყოფილიყოს. ჩემი მხრივ კი მადლობას გეუბნებით დღევანდელი ძალიან საინტერესო დიალოგისთვის და მე დარწმუნებული ვარ ამას ჩვენი მაყურებელიც შეაფასებს და დააფასებს. დიდი მადლობა საინტერესო დიალოგისთვის. შეგუეთ რომ თავისუფალი ხარ. ისეთი საოცრებაა, თითქოს თავიდან დავიწყე ცხოვრება. სასო წარკვეთილებაში ყოფილ ხარ? ძალიან. ხო არ ჯობია რომ აი დავშათ სირცხვილს იმას რომ ვერ დავძლებ თავს თავი მოვიკა. ეს ყველაფერი რატო დაგემართათ? ყველაფრის თქმა მოასწარით. ბახტაკთა? არა, ვთამაშობთ. ახო უნდა იცოდეს რომ უკა ძალიან კარგად არის, ისე კარგად არის, როგორც არ ყოფილა ძალიან ბევრი წელი. იყო მომენტი, როდესაც გუკა დააკავეს მეორედ. ოჯახურ ძალადობას მე და მაია ვერ მივესალმებით. გამორიცხული ვარ. კვირას თავისუფლება რაშია? ნოესთან. გადაცემის პარტნიორია ლისი ტოპოგრაფი. ახალი ჯანსაღი საცხოვრებელი გარემო ყველაზე ახლოს ტბასთან.